მოგესალმებით, ეთერში იმედი ლაივია მაგდა ანიკაშვილთან და გიორგი ფუტკარაძესთან ერთად. საღამო მშვიდობისა, გიყვებით მთავარ ამბებს ისე როგორც არავინ სხვა. მაგდა, უნდა ვთქვათ, რომ არჩევანი გამოკვეთილია დღეს საქართველოს საკუთარი სათქმელი ქვეყნის ცენტრალურ მოედანზე თქვა. მშვიდობა, კეთილდღეობა, ევროპული მომავალი დღეს ყველამ დაინახოთ თუ სად დგას ქართველი ხალხი. მონოლოგი დაიწყოთ უახლესი კვლევის შედეგებით. საპარლამენტო არჩევნები ხვალ რომ ტარდებოდეს, ვის მისცემდი თხმას? ქართულ ოცნებას 60.2% ანი მხარდაჭერა აქვს. მეორე ადგილზე გასულ ნაციონალურ მოძრაობას 4ჯერ ნაკლები 15.4%. გვარამია მელია ხოშტარია ჯაფარიძის გაერთიანება 9%. ყველა დანარჩენი ამ გამოკითხვის მონაცემებით 5%-იანი ბარიერის მიღმარჩება. ხაზარაძის ლევო 3.3%, გახარიას პარტიას 2.9%, იაგო ხვიჩიას 2.8%, ლეიბორისტებს 2%, ხოლო პატრიოტთა ალიანსისა და ალტინფოს გაერთიანებას 1.9%. სხვა პარტიები ჯამურად 2.5%. კვლევა ტელეკომპანია იმედის დაკვეთით გორბიმ ჩაატარა ქვეყნის მასშტაბით. პირისპირი ინტერვიუს მეთოდით გამოიკითხა 1704 ადამიანი 12 ოქტომბრიდან 21 ოქტომბრის პერიოდში. ცდომილების ზღვარი პლუს მინუს 3%. თავისუფლების მოედანზე ასობით ათასი ადამიანის წინაშე ბიძინა ივანიშვილმა ქართული ოცნების საარჩევნო კამპანია შეაჯამა. მისი გამოსვლა იყო ერთგვარი ანგარიში ქართველი ხალხის მიმართ. მისი გაკეთება შეძლო მართლმა გუნდმა 12 წლის განმავლობაში. რა მიიღო მემკვიდრეობად რეპრესიული რეჟიმისგან და როგორ გაგრძელდება საქართველოს განვითარება? ქართული ოცნების დამფუძნებელმა კიდევ ერთხელ გაამახვილა ყურადღება შთამბეჭდა მიღწევებზე, რომელიც დღეს აქვს ქვეყანა სხვადასხვა სფეროში და რაც აისახება საერთაშორისო რეიტინგებში და რაც არის ბანკის, სავალუტო ფონდის თუ სხვა ავტორიტეტული ორგანიზაციების ძალიან ოპტიმისტური პროგნოზის საფუძველი. ხაზი გაუსვა მშვიდობის დაცვის მნიშვნელობას, რადგან როგორც ბიძინა ივანიშვილი ამბობს, მშვიდობა ის ფუნდამენტური საკითხია, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის ყველაფერს განსაზღვრავს და განაპირობებს. განსაკუთრებით ახალგაზრდების საყურადღებოდ ითქვა, რომ წლების წინ დაწყებული განვითარების პროცესი აუცილებლად მივა ლოგიკურ დასასრულამდე და სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში საქართველო გახდება ევროპული ოჯახის ღირსეული წევრი. ახლა მოვისმინოთ ფრაგმენტი დღევანდელი გამოსვლიდან. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ 26 ოქტომბერს, როგორც 2012 წლის 1 ოქტომბერს, ქუდზე კაცი გამოვიდეთ და ქართულ ოცნებას ერთადეთ რეალურ პოლიტიკურ ძალას საქართველოში საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებაში დავეხმაროთ. საზოგადოების მხრიდან მინიჭებული ამ ხარისთვის ლეგიტიმაცია ფაქტობრივად ჩანასახშივე ჩაახშობს რევოლუციისა და გადატრიალების გზით ძალაუფლების დაბრუნების შემდეგ კი საქართველოს ომში ჩართვის მიზნის მქონე კოლექტიური ნაციონალური მოძრაობისა და მათი უცხოური პატრონების გეგმებს. ამასთანავე მთელ საერთაშორისო საზოგადოებას დაანახებს თუ ვის ანდობს ქვეყანას ქართველი ხალხი, რომელიც არა მხოლოდ ღირსეულ ევროპულ მომავალს, არამედ ყველაფერს საუკეთესოს იმსახურებს. ამას გარდა რეგიონებში გამართულ შეხვედრებზე არაერთხელ ცვლად განმარტე თუ რატომ ას 120 მნიშვნელოვანი, რომ ქართულმა ოცნებამ საკონსტიტუციო უმრავლესობა მოიპოვოს. დღესაც კიდევ ერთხელ მოკლედ შეგახსენებთ. საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემთხვევაში კონსტიტუციის დონეზე აუგრძალავთ ნაციონალურ მოძრაობას და მის სატელიტ პარტიებს. ხოლო საქართველოს მოსახლეობის წინაშე ჩადენილი მათ შორის ყველაზე მძიმე ომის დანაშაულის გამო ნაციონალურ მოძრაობას და მის სატელიტ პარტიებს კანონის სრული სიმკაცრით ვაგებინებთ პასუხს.
Konstitutsiis doneze gavamqarebt arasultsovanta interesebisa da ojakhuri ghirebulebebis datsvis sakitis. Konkretul nabijebs gadavdgavt martmadidebeli eklesiis datsvis da gazelerebis mimartulebitats, rats konstitutsiis doneze aisakheba. Aravis micen sashualebas rom sakiro dros sakartvelos shvidobiani gzit gamtlianebistvis აუცილებელ საკონსტიტუციო ცვლილებებს აღუდგეს წინ. Მოკლედ, ყველაფერი დღესავით ნათელია. 26 ოქტომბერს კიდევ ერთხელ დგება სამშობლოს შენარჩუნების, ჩვენი ქვეყნის გადარჩენის გადამწყვეტი დღე. თქვენი შემხედვარე მტკიცედ ჯერა, რომ დამაჯერებლად გამემარჯვებთ და ერთად შევქმნით საქართველოს უკეთეს მომავალს. Meki mertzmonet, gartzmonet, meki gartzmonet, rom chems politikur guntan ertat qvelapers davalagebt. Qvela kartekhits girseulat gadavlakhavt. Qvela gamotsovas gamukavdebit da sakartvelosvis, chveni khalkhisvis qvelaperi zalyan, zalyan kargad ikneba. Chveni khalakhebi, chveni soflebi aris da momavalshits autsileblat ikneba mshvidobit da sitsotskhlit savse. Radgan kartuli otsneba amis garanti. Piradat gazlevt pirobas. Შვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისკენ იქცევა რეალობად ქვეყნის ასე ძალიან რომ გვიყვარს. ქვეყნისა, რომელიც არის და იქნება დამოუკიდებელი. თავადგან საზღვრავს საკუთარი ხალხის ბედს და მისი აღმატებულება ქართველი ხალხის გარდა არავის მისცემს უფლებას უკარნახოს რა არის საქართველოსთვის კარგი, რისი უნდა გწამდეს და რა ღირებულებებით უნდა ვიცხოვროთ. ჩვენ კი ვირჩევთ არა ომს, არამედ შვიდობას, არა მონობას, არამედ თავისუფლებას, არა სიღარიბეს, არამედ კეთილდღეობას, არა ბუნდოვან, არამედ თანასწორობაზე დაფუძნებულ ღირსეულ ევროპულ მომავალს. ჩვენ ვივლით მხოლოდ შვიდობით, ღირსებით და კეთილდღეობით ევროპისკენ. შევძლოთ ერთად დადგომა და ვიცხოვროთ ერთიან, თავისუფალ და გაბრწყინებულ საქართველოში. დღეს თავისუფლების მოედანზე შეკრებილ საზოგადოებას სიტყვით მიმართავდნენ ოცნების ლიდერები. პრემიერ ყობახიძის თქმით, 2030 წლისთვის საქართველო ევროკავშირის წევრი ქვეყანა გახდება მხოლოდ ღირსებით, ქრისტიანობის, ეკლესიისა და მორალის პატივისცემით, დამოუკიდებლობითა და სუვერენიტეტით. ჩვენი ოპონენტები ხშირად ცდილობენ საზოგადოებას ჩაუნერგონ არასწორი აზრი, რომ საქართველო მხოლოდ მას შემდეგ შეიძლება გახდეს მაღალშემოსავლიანი ქვეყანა, რაც ევროკავშირში მიგვიღებენ. სინამდვილეში ყველაფერი პირიქითაა. საქართველო მხოლოდ მას შემდეგ შეიძლება მიიღონ ევროკავშირში, რაც მაღალშემოსავლიანი ქვეყანა გახდება, თქვა მან. ირაკლი ღარიბაშვილმა მიმართვისას ყურადღება გაამახვილა, რომ ვინც ხმას მისცემს აგენტურის კოალიციაში შემავალ ოთხ პარტიას, ის ავტომატურად ხმას მისცემს სისხლიანი რეჟიმის დაბრუნებას, მეორე ფრონტის გახსნას, ომის დაწყებას და საკუთარი შვილების ომში გაგზავნას, ხოლო ვინც ქართულ ოცნებას მისცემს ხმას, ის მშვიდობას, სტაბილურობას, ოჯახების კეთილდღეობას და ღირსეულ ევროპულ მომავალს ერთიან საქართველოში ირჩევს. კახა კალაძემ, რომელიც ღონისძიების წამყვანი იყო, თქვა, რომ ქართველები წელში გამართულები გავაღეთ ევროკავშირის კარს, გავამდიდრებთ მას ჩვენი მრავალფეროვნებით. საქართველო იქნება ყველასთვის სასურველი პარტნიორი და არა ხელგაწვდილი, მოწყალების მთხოვნელი და ცალფეხზე მდგომი. შალვა პაპუაშვილმა ისაუბრა იმაზე, რომ ხელისუფლებამ 2022 წელს საქართველო ომსდან გრევას გადაარჩინა. ყველამ კარგად დაინახეთ, როგორ უბიძგებდნენ საქართველოს საკუთარი თავის განადგურებისკენ. როცა ვკითხულობდით ამ ესკალაცია ომში თუ გადაიზრდება, გვაძლევდნენ თუ არა უსაფრთხოების გარანტიებს, პასუხი იყო არა. 26 ოქტომბერს ქუძე კაცი მოუწოდა მამუკა მდინარაძემ გამოსვლისას მოქალაქეებს, თქვა, რომ არც ერთი ადამიანი სახლში არ უნდა დარჩეს და ამ უთანასწორო ბრძოლაში ქართველებმა სულითა და გულით თავიანთი სიტყვა უნდა თქვან. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ცოტა ხანში ჩვენ სტუდიაში შემოგვიერთდება.
Dacă შეკრება საოცრად ემოციური ფინალი ჰქონდა, ყოველთვის მოულოდნელად სცენაზე ბერა ივანიშვილი გამოჩნდა და შეასრულა მისი ცნობილი ჰიტი „ქართული ოცნება“. Სიმღერა, რომელიც 12 წლის წინ ნაცმოძრაობის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლის სიმბოლო იყო და რომელიც ბერამ 2012 წლის 29 სექტემბერს იმავე ადგილზე დაუვიწყარ საარჩევნო შეკრებაზე ასობით ათასი ადამიანისთვის სიმღერა. Ზუსტად ისე, როგორც მაშინ ბერა ივანიშვილი ამბობს, რომ მამის გვერდით დგას და მასთან ერთად იბრძვის სამშობლოსთვის. Გუშინდელი დღესავით მახსოვს 16 წლის ვიყავი, როდესაც ეს ყველაფერი დაიწყო და მამაჩემის გვერდით ვიბრძოდი. Მინდა გითხრათ Minda gitrat rom, mașinat sa dresat, mama cem s nebisuier bzolași, brmad, gaukoi bodida, gaukoi bi. Tumca, tu șeiz leba itkoas rom mașin, emoție vicao se bauși vicao i romelic, mama smikoi boda, dresu koe, metitonac mama varda, sus hoanaira dagui kvida, Titi Madlo. Sus Juanera Dagui Kvita, Kava Twitchno Beretur, Asnišnaus, Sam Šoblos Sikvaruli, Turist Twis, Ibdzis, Mama Čemi, Eda Čuanim Šoblevi, Amdenica Elija. Memi Darom, Čema Berukam, Čema Dadum, Tito Uli, Tkventa Ganis Švilevma, Čuenma Sakvarelma, Čuenma Saocarma Patarevma, Icoron, Gabcinevul, Ertian, Švidobijan, Zlier, Hirseul Sakartveloši. Šven vici trom, dres dre obit, amistui sar se vops holod dam holod erti gza. Am gza skuja kartuli ocneva. Mec, rogorc eti rigiti mokalake, rogorc tkoni kartveli dzma, sada carunda uiko, radro carunda gaudes. Ovel tvis tkoni zgorči viknevi. Ყველა მერთად. Ჩვენ საქართველოს. Გაუმარ! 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 დიდი მადლობა, ხალხი ფარავ. Ამ დაახლო სტუდიაში დავაპატიჟოთ ოცნების აღმასრულებელი მდივანი მამუკამ დინარაძე და ასთან ერთად ვისაუბროთ დღევანდელ აქტუალურ თემებზე. Ხო, დაბოთ საოცარი ემოციები იყო სცენიდან, როდესაც უყურებდა აი ხალხის ზღვას და ასეთ მხარდაჭერას საღამო მშვიდობისა. Არა და ოცნების ოპონენტები ამბობენ, რომ მშვიდობის მხარდამჭერები აღარ ყავს, რა ასეთ მეტრაოდენობაზე გაგვიზიაროთ. Როგორ იყო ეს ყველაფერი ადგილზე, აი ზღვა ხალხში, მართლაც და ასეთ მხარდაჭერაში? მოგესალმებით, მე ვესალმები თქვენს მაყურებელს. Ემოციური დღე იყო. Არ ვიღლებით ჩვენ ცოტა დამღლელიც კი. Ათა უნდა უცნაურად მოეჩვენოს ვინმე ჩემიანს, ჩემი მხრიდან და გაგიმხელთ არამხოლოდ ემოციას, არამედ იმ ამბავს, რა დაგვემართა დღეს რაოდენობასთან დაკავშირებით, როცა საორგანიზაციო საკითხები გვარდება ხოლმე რაღაცა ადგილამდე ამონტაჟებენ დინამიკებს, ეკრანებს და ასე შემდეგ და დღეს მოვიდა იმდენი ხალხი, რომ ვერანაირად ვერ გავთვალეთ, როგორც აღმოჩნდა, ვერ დინამიკების სადუნა დაგვემონტაჟებინა, იმის იქით იყო ათობით ათასი, ანუ სადაც აღარ იყო არც ეკრანი, არც დინამიკა და ხმაც არ წდებოდა, იმის იქით ათეულობით ათასი ადამიანი დარჩა, ზოგი მიბრუნდა, ზოგი მაინც იდგა და ცდილობდა მოესმინა, თუმცა აღარ ისმო და გვეუბნებოდნენ, რომ ძალიან ცუდი რაღაც დაგვემართავ, იმიტომ რომ იმდენი ხალხი მოვიდაო, რომ იქ აღარ ისმისო უკვეო და ვიღაცები ამიტომ ბრუნდებიან, ან ზევით ადიოდნენ ზედა ქუჩაზე და იქიდან ჩამოდიოდნენ, რომ მოესმინათ მაინც ალტერნატიული გზებით, ასე ვთქვათ. Ასე რომ მე მინდა არამხოლოდ სიხარული გამოვხატო და ემოცია გაგიზიარო და გაუზიარო ჩვენს მაყურებელს, არამედ დიდი მადლობა უთხრა ამ უპრეცედენტო მხარდაჭერისთვის ჩვენს მოქალაქეებს, განსაკუთრებით თბილისელებს. იმიტომ რომ აქაც ერთ რამეს გაგიმხელთ, რომ დაახლოებით 120,000 ადამიანი, ასე ვთქვათ, პარტიული აქტივი და მისი გარშემომყოფები ასე ქონდა დაორგანიზებული ჩვენ თვითონ. დღეს დილიდან ამბავი ხო ქონდა ისტერიკა ოპო მედიას, რომ ვაიმე რაიონებიდან მოგყავს. მოგყავს აბა ბავშვები, თქო, ვისაც უნდა წამოსვლა, აბსოლუტურად ყველას ტრანსპორტირებას უზრუნველყოფთ ხოლმე ამ დროს და ასე ვყავდა 120,000 ადამიანი დაორგანიზებული.
მათი ასე ვქო ტრანსპორტირებით უზრუნყოფა, მაგრამ ამის ზემოთ იმდენი და გაცილებით მეტი ადამიანი მოვიდა, რისი მოლოდინი ჩვენც კი არ გქონდა. ეს იყო რაღაცა 2012 წლის ემოცია, თავის მერე ბოლოს ბერად სიმღერით დამთავრებული, მაგრამ ამასაც თავი დავანებო, თუ რაოდენობაზე ლაპარაკი, უპრეცედენტო რაოდენობა ადამიანებისა და მინდა გულწრფელი მადლობა გადაუხადო თითოეულ მათგანს იმისათვის, რომ ესე მაგრად დგანან, ესე სწორად დგანან თავისი სამშობლოს გვერდით და აქ არ არის პარტიულ მხარდაჭერაზე მხოლოდ საუბარი. აქ საუბარია იმაზე, თუ რამდენად სწორად აღიქვამენ შენი მოქალაქეები ამ უთანასწორო ბრძოლის არს და საკუთარი სამშობლოს მხარეზე დგომას. რა თქმა უნდა, მეორე მხარესაც არიან ადამიანები, რომლებიც სხვას უჭერენ მხარს, მაგრამ ეხლა ხუმრობდით თქვენს პროდიუსერებთან, რომ დადგე და იმ არხებს, რომლებიც იქით არიან და ამ აგენტურას ემსახურება, რომ უყურო შეიძლება რა შეიძლება გაგიჟდე და მართლა თქვენი ოპონენტები რახან ახსენეთ წეღან და ეს არხები დღესაც და ყველა წინა დღეს ისინი ამტკიცებენ, რომ ეს ადამიანები არიან შეშინებულები, რომ იზოლების წესით ჩამოყალიბები თქვენგან და საჯარო მოხელეები ყველა მათგანი. ხო, ჩვენ ნახეთ დღეს რასაც მე მივწვდი და რაც ჩამიგდეს 3-4 რაღაც დადგმული თემა, რაც ძალიან სამწუხაროა. იქ ვიღაცა მართლა იბნევა იქ და მოკლედ ასობით ათასი გულწრფელი ადამიანიდან 3-4-ს ნახავენ ხოლმე, ვისაც ან დააბნევენ, ან რაღაცას ამოასწინებენ, როგორი ისტერიულად დაძდებდნენ მთელი დღის განმავლობაში ამ ხალხს. ვიღაცა გადის, აი რაღაცა ადამიანური თემების ხვარი, ვიღაცა უკაცრავად უნდა ვთქვა, აი შეიძლება ძალიან არაეთიკური იყოს ამისთან, ვიღაცა საპირფარეშოში გადის, ვიღაცა წყლის დასალევად გადის. რატომ გადიხართ პრემიერ მინისტრის საუბრის დროს, რატომ გადიხართ ბიძინებში, არ უსმენთ, არ გაინტერესებს რა ხდება ხალხო, სად არიან, უბრალოდ რეებს დგავენ, რას კადრულობენ, აი წარმოუდგენელი ამბავია იმდენად, აი ნიუანსურ რას დაზე ფეიკებს კი არა, რა ქვია მას, არ ვიცი, მარაზმი მდაბიო რაღაცებს კადრულობენ უკაცრავად, რომ მიწევს ამ თქვენს კოლეგებს ლაბა, ისეთ რაღაცებს კადრულობენ, სად მიდის იქნება ადამიანი, რატომ გადიხართ ბიძინა ივანიშვილის საუბრის დროს? ამდენი ათასი ადამიანიდან და ასობით ათასი, ვიღაცა სადღაც გავა, ვიღაცა იქვე, ვიღაცა წყალი მოწყურდება, რაღაცა მოხდება ხო, ადამიანები ვართ და დაზდებენ ამ ხალხს და ამ ერთეულებზე რაღაცას დაღნობით, ვიღაცა შეუვარდნენ, ვიღაცამ თავი დახარა, არ უნდა ვიღაცა კამერას ემალება, კამერა ნებისმიერ შემთხვევაში ემალება, ვიღაცა ნებისმიერ შემთხვევაში და ამაზე არ არის გასაკვირი, თუ გამოიწვიეთ როგორი ზეწოლა და ფსიქოლოგიური ტერორი მოსდევს და ამ ინტერვიუზე რომ მისდევენ ყველას ერთნაირად შეუძლია. მე მახსოვს პირველად ადვოკატობის პერიოდში კამერიცი რო დავდგექი, რა ვიცი, პატარა ბიჭობაში ჩხუბი დროს არ ამკანკალებია მუხლები და მუხლები მეკანკალებია. გულწრფელად გეუბნებით რა. პირველად კამერა რა დამემართა არის, სულ პირველად კამერა არის წე რო დავდგექი, ნერვიულობით ფსახსახებდი. არ დამართნია ბავშვობაში ბიჭურამბებში. აი გულწრფელად გეუბნებით. კამერიცის ამას შეგუება უნდა და პირველად რომ ადამიანს კამერით მიადგები და იმან რომ დალაგებულად უნდა ილაპარაკოს და უნდა გითხრა შვიდობი და ღირსები და კეთილდღეობით, უნდა ევროპაში არ არის ისე მარტივი ამბავი ხო, დაასდევენ და ამ ალალ გულწრფელ ადამიანებს იქნებ რაღაცა წამოაწერონ და ჩაწერილი აქვს დღეს მაგ და რამდენი ასეული ინტერვიუ არის და იქიდან ამოარჩიეს რაღაცა 3-4 და არიან ეხა ამაზე ჩაციკულები. მოკლედ დღევანდელმა დღემ აჩვენა ერთი რაღაცა, ხალხი საქართველო დგას სიმართლის და თავისი სამშობლოს მხარეს. ამდენი გულწრფელი ანთებული ადამიანი მე მახსოვს 2012 წელს, სხვათა შორის ბოლო პერიოდში რაღაც გავთამამდით, ჩვენ გაგვათამამა ჩვენმა ამორჩეველმა და ქართველებმა გაგვათამამეს და საქართველოს მოქალაქეებმა ამ სიმრავლე და გულწრფელი ემოციებით 17 მაისს მახსოვს ეს რაოდენობა ადამიანების, სხვა დროს ადამიანების ეს რაოდენობა არ მახსოვს. ძალიან ბევრი ადამიანი იყო 14 დეკემბერს, როცა ევროპულ წარმატებას ზეიმობდით, ძალიან ბევრი ადამიანი იყო სხვა ჩვენ მხარდამჭერ ღონისძიებებზე, მაგრამ თუ კი რაოდენობით გვინდა გამოვყოთ, ეს იყო 2012 წლის წინასაარჩევნო ქართული ეროვნების აქცია, 17 მაისის წლევანდელი აქცია და ეს აქცია, ეს სამი შეიძლება შეედაროს რაოდენობით ერთმანეთს და ალბათ ხა რა დღეში არიან, ამას რო უყურებენ, როცა თვითონ ჭირდებათ რა, რო აქეთ გადაიღონ, იქით გადაიღონ, მე რაღაცა გაასხივოსნონ კადრები, მე მაგარი კაცია გულწრფელად ვაღიარებ, ეს გაბერი, ეს გაბერი არის ძალიან მაგარი კაცი, ეგვიპტელი კაცი, რომელმაც შეძლო
ერთის ასად გამოჩენა თუ ეს ხალხი მე რომ ამუნათებდნენ ვითომ სოციოქსელებს თუ გაქვთ ნანახი 7000 კვადრატულ მეტრზე 100000 კაცი დაატეს ეს ხوار ეხა საოცრებ და დათვალეს თვითონაც ჩვენც 7000 კვადრატულ მეტრზე მეტეხის ხიდან დაატეს 100000 ადამიანი და მე მამუნათებდნენ აქეთ რომ 100000 მოწამის ხიძზე არეტევ 100000 კაცი ხო არაზნელებთან 100000 კაცი ერთად რომ ყოლოდა ჩვენ შევჭამდით ამ ხალხს და აღარ ვიფიქრებდით მე სასაწაული ხო სასაწაულია საოცრება ისეთ რაღაცებს ხო კადრებით რომ ამიმჟეოთ არსებობს ციფრები ციფრები და არსებობს რეიტინგები გორბის კვლევაც მათ შორის სადაც 60.2% 0.2% ქართულ ოცნებას და 4ჯერ მეტი ვიდრე თავ რობოპონენტს ნაციონალურ მოძრაობას. ა რასელოდებით ორ დღეში ზუსტად იქნება საქართველოს მოსახლეობის არჩევანი. იცით რა არის? მე არ მინდა ჩვენი მოსახლეობა ამ კადრებმა ან ზედმეტად აღაფრთოვანოს, უბრალოდ ამ რეიტინგებმა ან კადრებმაც თუნდაც შემთხვევით არ მითქოს კოსმობიოში ის ამ კადრებმა რაც ნახეს ამდენი ადამიანი ან ამ რეიტინგმა ან ზედმეტად დაამშვიდოს, ან ზედმეტად აღაფრთოვანოს, ამას თავისი გამოწვევა ახლავს, თავისი მინუსიც ახლავს. არ უნდა იფიქროს არც ერთმა ადამიანმა, რომ აგერ მაინც გამარჯვებულია, მაინც იღებს საკონსტიტუციო უმრავლესობას, იმიტომ რომ ყველა კვლევა ერთ ამბავს მოუყვება ეხა საზოგადოებას, შეიძლება თქვენც კი ასე დეტალურად არ იცოდეთ. ყველა კვლევა გვეუბნება, რომ 100%-იანი მოტივაციით არც ერთ პარტიის ამორჩეული არ არსებობს. სამწუხაროდ ცოტა მეტადაც მოტივირებული კი არის ნაცმოძრაობის ამორჩევა. ანუ მთავარი კონკურენტი მაინც გინდა არ გინდა არის ნაცმოძრაობა 1 და 2. სააკაშვილის და გვარამიას პარტიები. ნახეთ რომ უფრო მაღალი რეიტინგი აქვს ყველა სხვა დანარჩენზე. გვარამიას პარტიასაც კი როგორც ზიარჭურჭელშია, ჩვენ მაყურებელმა რო იცოდეს, ზუსტად ასე გაიყვეს სააკაშვილმა და გვარამიამ ის მხარდამჭერები, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობას ტრადიციულად უჭერდნენ ხარს. რაღაცა არსებობს კონკრეტული სეგმენტი უჭერენ და არის და არის. ხან აქვთ ამათ, ვთქვათ, აღარ მახსოვს ახლა რეიტინგი, 14 და ახლა მოვიდა 25 ნაცმოძრაობა 4 და 5 და ის 25% სულ აქვთ ეს სამწუხაროდ ეს 25%. ერთს აქვს 10, მეორეს აქვს 15, ერთს აქვს 17, მეორეს აქვს 8 და ასე მიყვებიან. დანარჩენები დარჩენ წაიღო უკვე შეჭამა სხვა მოხჩეული ნაცმოძრაობის ამონში თავარი კონკურენტი თავარი უბედურება ისევ ნაცმოძრაობა. აი ხა აქ რა ხდება? დაახლოებით აღარ მახსოვს ბოლოს რეიტინგებში ნაცებს და გვარამიას ქონდა 92-98%-იანი მოტივაცია, ასე ვთქვათ, დაახლოებით 80% იყო ჩვენების მოტივირება. მოტივაცია 80%-ია რას ნიშნავს, იცით? ჩვენ რო გყავს დავუშვათ პირობითად ვთქვათ მილიონი, გაცილებით მეტია, მაგრამ მსხვილი ციფრი, მილიონი ამორჩეული. თუ ეს ადამიანები, რომლებსაც შედარებით ნაკლები მოტივაცია აქვს, კაცო, მაინც კი ქართულ ოცნებას უჭერ ხარს, მაგრამ ქართულ ოცნებას მაინც გაიმარჯვებს. ასეთი არის 20% დაახლოებით. ეს 20% ჩვენი ამორჩეს რომ მოვიდეს, არა თუ საკონსტიტუციო უმრავლესობა, კატასტროფა შეიძლება მივიღოთ. დღესაც თქვი სპეციალურად იმ აქციაზე, შეიძლება მივიღოთ აბსოლუტური კატასტროფა. ჩვენი მხრიდან არჩევნებში, საარჩევნო პროცესებში ჩართულია დაახლოებით საერთო ჯამში რაღაცა ფორმით ზედმეტ ნაკლებად 100000-მდე ადამიანი. შტაბურად, შტაბები, აგიტატორი, აქტივისტი, ახალგაზრდული ორგანიზაცია, მეგობარი, ნათესავი, რა ვიცი, რო შევკრიბავთ ხოლმე საბოლოო ჯამში აქტიურად ვინც იყო ჩვენი მხრიდან ჩართული, ეს ადამიანები შეადგენენ 100000 ადამიანს. თვითონ გიორგი, თვითონ რო თვითონ ადამიანს უთხრას, უი სიცხე აქვს, იყოს დარჩეს სასახლეში, არ არის პრობლემა, ერთი ადამიანი შენ აგერ კაცო, შენი ოჯახის წევრები და ჩვენი მომხრეები აგერ 10 კაცი იყავით, ეხლა დაგინახეთ უბანზე დიდი მადლობა, რა მაგარია, უღრმესი მადლობა, რომ ასე უჭერთ ჩვენ პარტიას ხარს, მაგრამ ის ერთი იყოს სახლში, არ არის პრობლემა. აი ამან 100000 კაცი შეიძლება დატოვოს სახლში, 100000 ადამიანი. ეს ნიშნავს 5%. სამი პარტიის გარდა დღეს ამდენი მხარდამჭერი არ ყავს საერთოდ სხვა დანარჩენს. ანუ ქართული ოცნების ნაცმოძრაობის და მეორე ნაცმოძრაობის გარდა 100000 ამომრჩევლს ნატრობს ყველა სხვა პარტია და არ ყავს. ჩვენ შეიძლება სახში დაგჩვენს ამდენი. ანუ და თუ ამაზე მეტი კიდე რაღაცა უმოტივაციებს გამო სახში დაჩვენს, ეს კატასტროფა იქნება პირდაპირ ამ გადაჭარბების გარეშე. მაგრამ ჩვენ თუ მოვახერხეთ იმ რეიტინგის რეალიზაცია. რეალიზაციაში გულისხმობ ყველა ამომრჩევლის მიყვანა. მისვლა უბანზე, რომელიც
cartul lotne bazucer fhart, ჩვენ ავიღებთ საკონსტიტუციო უმრავლესობას, რომელიც არის ორნაირი და სხვათა შორის აღმოვაჩინე წინა დღეებში, რომ ორი რაღაც არ იცის ბევრმა ჯერ კიდევ. ორნაირი საკონსტიტუციო უმრავლესობის შესახებ და იმის შესახებ, რომ უკაცრავად ყველასთან ვინც ჯერ კიდევ არ იცის, მაგრამ ნამდვილად არ არის შევშევრაცხყოფილი რაღაც არ იცოდე, მეორე ტური რომ არ აქვს პროპორციულ არჩევნებს. ერთმა ისეთმა კაცმა მითხრა ჩემს ოთახში პარტიაში რომ მეორე ტური როდის არის გული გამიწვია იმიტომ რომ ერთ-ერთი აქტიური აქტივისტია ჩვენი ასე თქვა მე რას მეუბნები მეთქე გავგიჟდი მეორე ტური პროპორციულ არჩევნებს არ აქვს ჩვენებს ხო აქვს ეს ქართული ხასიათია თან ქართული ოცნების კი არა ქართველების ხასიათია რომ მეორე ტურში შეხედა ესე არ მოხდა საპრეზიდენტო მეორე ტურში და აი თუ რათმოძრაობის არ ყოფილიყო და მაინც რათმოძრაობის აღმოგვაჩნდა ბოლოს ასე მოხდა მაგრამ კარგი რაც იყო ხო მოუბოდი შეთამორჩა სამისთვის მაგრამ მეორე ტურში ჩამოანგრიეს ჩვენებმა ყველაფერი რა ვიცი იყო მთელი აჟიტირება მიმაც როგორ რას ქვია უნდა გადავამტვრიოთ ეს მეორე ტურიც ახლა მესამე ტურზე ყველაფერი ახლა ერთი ტური აქვს პროპორციულ არჩევნებს მეგობრებო. უნდა მობრძანდეთ ყველანი ამ ერთ ტურში. მეორე ტური აღარ იქნება. რასაც ვაკეთებდით ხოლმე ჩვენ მეორე ტურში, უნდა ვქნათ ახლა 2 დღეში 26 ოქტომბერს. ქუძზე კაცი, ამიტომ მეორე ტური არ არსებობს. სპეციალურად ვიმეორებ. და რაც შეეხება ორგვარ საკონსტიტუციო უმრავლესობას. საკონსტიტუციო უმრავლესობა არის 113 მანდატი პარლამენტში. 113 მანდატი ნიშნავს აი რომ დავითვალოთ მარტივად აგიხსნით ყველას. ა ჩვენ რომ მიიღოთ ბარიერ გადალახვა პარტიებმა მიიღო თქვათ სულ 20% მეტმა არ მითხრა თქვათ რაც არის ახლა რეალური ორი პარტია სამწუხაროდ ორივე ნაცმოძრაობის ლახავს დარწმუნებით შეგვიძლია თქვათ საარჩევნო ბარიერს ეს არის ნაცმოძრაობა და მეორე ნაცმოძრაობა გვარამეს თქვათ პირობითად მათ ვერ აიღეს ორივე მერთად 20%-ზე მეტი ამ შემთხვევაში ჩვენ საკონსტიტუციო უმრავლესობა 60% ვიღებთ მაგრამ 20% მეტი თუ აიღეს 60% დაც კი ანუ სამჯერ მეტი უნდა გქონდეს ვერ ავიღებ საკონსტიტუციო უმრავლესობას ეხა გადავიდეთ მეორენაირ საკონსტიტუციო უმრავლესობაზე რომელსაც ორი პარლამენტი ჭირდება ესე იგი 100 მეტი მანდატით 100-იან მეტი მანდატით შეუძლია პარლამენტს მიიღოს სულელობა თუმცა დაჭირდება შემდეგ თუმცა ამავე რაოდენობის მხარდაჭერით და მანდატებით შემდეგმა პარლამენტმა თუნდა დაადასტუროს წინა პარლამენტის გადაწყვეტილება და კონსტიტუცია ძალაში შესული 4 წლის შემდეგ კი ბატონო ანუ ჩვენ შეგვიძლია თქვა თუ საკონსტიტუციო უმრავლესობა 113 მანდატიანი ვერ მოვიპოვოთ და მოვიპოვოთ დაუშვათ 107 108 110 105 რაღაც რაოდენობა მანდატებისა ესეც არის საკონსტიტუციო უმრავლესობა ოღონდ ამას ჭირდება იგივე რაოდენობით ხარდაჭერა 100 მეტი მანდატი ხარდაჭერა მომდევნო პარლამენტში. ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ეხლა LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონი მივიღეთ, ხო? აი ამ მაგალითზე განვიხილოთ. თუ ჩვენ 113 მანდატი ვერ მოიპოვეთ, კონსტიტუციური დათქმა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ და შევიტანოთ ცნება კონსტიტუციაში ჩავწეროთ ეს კანონი გავამყაროთ და ავიტანოთ მაღალ დონეზე და შემდეგ პარლამენტშიც თუ ამას ხარს დაუჭერს 100 მეტი დეპუტატი ეს ქართული ოცნება იქნება თუ სხვასთან ერთად იმედია ვიღაც ჯანსაღიზალა გარდა აგენტურისა წამოვა და დაუჭერს 100 მეტი დეპუტატი მხარს იგივე ცვლილებას ის ძალაში იქნება შესული. ნიშნავს რომ თქვენ თავარი დაპირებების შესრულების შანსი მაინც არის სამჩვენებელი უმრავლესობა. პროგრამა მინიმუმი. ამას არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩამოსწეთ. ეს არის 100 გაცილებით მეტი მანდატი, მაგრამ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ ჩვეულებრივი საკონსტიტუციო უმრავლესობა მივიღოთ და სხვათაშორის ერთ კარგ ამბავს მოგიყვებით თუნდაც ხშირად ყვები ხოლმე ამას პლურალურ ვოტუმზე ვოტუმს ვედაკეთ ამ 100 მანდატიან ამბავს რასაც გიყვები და 2017-ში როცა კონსტიტუცია სულიდით ირაკლი კობახიძე მე 20 წუთის განმავლობაში ამაზე ილაპარაკა და არჩილ თალაკვაძე წამოდგა და გურულებს ეუბნება ხალხო ჩემო გურულებო ჩემო უზურგეთელებო თუ ჩოხატაურში ხარ ჩემო ჩოხატაურებო აქო საუბარი არისო ხოლ და ხოლ პლურალურ ვოტუმზეო და ვიღაცა კაცი იძაზე და აი ბიჭო დაგეთქოს მასო რას გაგვაწამე აი ხალხიო უთხრა და ხო ეს ამაზე ხუმრობთ ხოლმე ხშირად ამას მანდატიან პლურალურ ვოტუმზე რომ საუბრობთ ხოლმე და მოკლედ ხონობიდან სერიოზულად რომ სერიოზულ თემას დაუბრუნდეთ ისევ ერთი დავიმეორე და დავამთავრებ. კატასტროფა იქნება თუ იმ მოტივით რომ მაინც მაგრად იგებს ქართული ოცნება და მოდი მიარწავალ. ასე ერთი ადამიანის გადაწყვეტილება მე შეიძლება რაღაც დიდი გავრცობა თქო მე მიარწავალ და 100-200000 ადამიანის სახში დარჩეს, აქ შეიძლება კატასტროფა მივიღოთ პირიქით საერთოდ. ამ შემთხვევაში ხო 200000 ადამიანს დარჩა შეიძლება საერთოდ 50% ვერ გადასცე, ხო?
წარმოუდგენელი ამბავი შეიძლება დაგვიმართოს და დაგვიმართოს ლომი უბედურება და რაც ახლა აგენტურამ შეიძლება მოგვიტანოს ის. მაგრამ თუ ჩვენ სრულად უზრუნველყოფთ ყველა ამორჩევლის მისვლა საარჩევნო უბანზე ქართული ოცნებას, ვინც ქართულ ოცნებას ვინც ხარს უჭერთ, ჩვენ ხელში შეიძლება დავიჭიროთ საკონსტიტუციო უმრავლესობა და შევძლოთ შეუძლებელი. მოდით მეგობრებო, შევძლოთ შეუძლებელი. მივიღოთ საკონსტიტუციო უმრავლესობა იმისათვის, რომ ქვეყნის გაერთიანებისთვის კონსტიტუცია გამომზადოთ, რომ LGBT პროპაგანდა აგრძელოთ, რომ ჩვენ ვიყოთ მყარები ჩვენს გადაწყვეტილებებში და ის რაც ჩვენ დავაანონსეთ კონსტიტუციურ უფლებებს, ეს ჩვენ ქვეყანას ჭირდება, რომ ავკრძალოთ ერთხელ და სამუდამოდ ეს ნაცმოძრაობა, რომელიც ხო ხედავთ, რაღაცა წვალობდნენ ეს ვიღაცები, გახარიები, ლელოები ისინი და იწვალეს ბოლოს მაინც მოვედით რეიტინგებით იქამდე, მაინც ნაცმოძრაობაა დომინანტი. მაინც ესენია მთავარი უბედურება, ამიტომ ამათი წვალება და არ შეიკიცა. არის თუ არა იმის გარანტი საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომ 27 ოქტომბერს ოპოზიციის გეგმა ჩავარდება? ახლა მათ მოტივაციაზე ვილაპარაკოთ. კი ბატონო. ნახეთ, ჩვენ თუ 80 მანდატით გავედით, ეს წარმოუდგენელია და არ მოხდება. გააყალბეს ეს 4 მანდატი ზედმეტი, ხოლმე იმიტომ იღეს, რომ გააყალბეს და არაფერს არ აკეთებენ გიორგი, საერთოდ ველზე არ გასულან ჩვენ შტაბნიკებს, რომ ეძახით ხოლმე ჩვენ თავს, ესე ძველი გამოთქმინდა გადმოყოლილი ნაცმოძრაობაში შტაბნიკებს ეძახიან რელოშიც იმას თემაზე, შტაბნიკური თემაა ხი, გამოთქმა დარჩა რა წლებია. აი ამ შტაბნიკურ ამბავში ისინიც ამბობენ, რომ აზრი არ აქვს ველზე გასულას, იმიტომ რომ ჩვენ სხვა გეგმები გვაქვს, ეს ინფორმაციები ხო გვაქვს. მათი სიტყვები შტაბნიკურ მუშაობას აზრი არ აქვს. ეხლა რაც გულისხმობ ამაში. ისინი საარჩევნო ველზე საერთოდ არ დაფიქსირებულან, გარდა იმ შემთხვევებისა, როცა კამერა მიყვებოდა ვიღაცას უკან. სატელევიზიო კამპანია მიმდინარეობდა. სატელევიზიო კამპანია მიმდინარეობდა აბსოლუტურად. და ამორჩეველთან რომ თემატური კარდაკარს ეძახიან, ამორჩეველთან რაღაც შეხვედრები სეგმენტური სოფელში, ქალაქში, რეგიონში, სადღაც ჩასვლა, გასვლა, ეს სტაბური თემებით ემუშავათ, მსგავსი არ ყოფილა. თქვენ წარმოვიდგინეთ, არც ერთ პარტიას დელეგატი არ დაუსახელებია. ამისი კანონის მიერ შესაძლებლობა ჰქონდათ, ეს რა თქმა უნდა ვერ ჩაანაცვლოს მაჟორიტარს, მაგრამ დელეგატს აქვს თავისი წონა, თავისი სიტყვა, თავისი საარჩევნო მათ შორის, არა მხოლოდ მერე, ის ამორჩეულის ინტერესია. ამორჩეულის ინტერესი არჩევნების შემდეგ, რომ თავისი წარმომადგენელი ყავდეს პარლამენტში. ქართული ოცნების შემთხვევაში ყველას გარანტირებულად ეყოლება თავისი წარმომადგენელი პარლამენტში, ვისაც მიაკითხავს, მაგალითად ფოჩი მიაკითხავს გიორგი ხახუბიას, რომ პარლამენტში ეს ჭირდება, ის ჭირდება, რაღაც ადგილობრივ დონეზე ამაში ჭირდება დახმარება, ეს მიიტანე ცენტრალურ ხელისუფლებასთან, რა ვიცი იმაში. ბათუმში ეყოლებათ აჩიკო ბერიძე, დათო კოდუა ზუგდიდში, ცონღულაშვილი და ქადაგიშვილი კახეთში და აღარ გავაგზავნებ, ასე შემდეგ, ხინჩეგაშვილი გორში. ეს ხალხი ერთს არ დაუსახელებია. ერთ რომ აი თქვენი წარმომადგენელი ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში იქნება ეს, რომ ეთქვათ. ერთს არ უთქვათ. უბრალოდ არ აინტერესებთ არჩევნები და საარჩევნო შედეგები. საარჩევნო შედეგები აინტერესებს იმდენად რამდენადაც რაღაცას მიუახლოთ ელემენტარული დადონ იმისათვის, რომ მერე ილაპარაკონ გაყალბებაზე, რომ რა გაიყალბესო, რა უთქმა საერთოდ. საბაბი რა იქნება? ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გადავიდეთ ახლა იმ ნაღმებზე, რაც საჩივრების სახით არის ჩადებული და შემდეგი გარკვეული გეგმები. როგორი ბევრი რაღაცა აქვს, ისეთი გოიმური ნაღმებია ჩადებული პირდაპირ გეუბნებით და რატო? ჯო აი რატოა გოიმური ნაღმები? ჯო დაიწყეს თვითონ, ჯო ჩემ მართლა გავვოცდი, მაგრამ ხო არაფერი არ უნდა გაგიკვირდეს, მაგრამ ორი დღის წინ და ესეთი ინფორმაცია გამოვიდა, რომ დარბია და ვიღაცებს ნაცების დროს როაკეთებდნენ. დღეს როგორ შეიძლება მის გაკეთება? მართლა რომ უმორალო საარჩევნო კამპანიას აწარმოებდნენ, პრაქტიკულ და პრაგმატულ თვალსაზრისით არ შეიძლება იმის ყიდვას ეძახდნენ, ნაცების მოგონილებები ეხონ სუფთად. პირადობის ყიდვას. ანუ რა საკეთებია? ამაში პირდაპირ გადანაშაულებდნენ ადამიანებს, არც პირადობის მოძრაობა. ორ რაღაცაშვებია. თურმე ერთი უბრალოდ ჩვენ ფიქრობდით, რომ გადანაშაულებდნენ იმიტომ, რომ მე ელაპარაკოთ, რომ ამით გააყალბეს და თურმე თვითონ შვებიან და გაღმაგედავებიან თან. ანუ თვითონ შვება და შენ გაბრალებს. ანუ რა ხდება ეხლა? მიდის ვიღაც ამორჩეველთან. ეხლა დაფარო იმათვის თითოეული ხმა მნიშვნელოვანი და ის იმუშავებს 300-400 კაცზე და რაღაცნაირად კონფიდენციალობას შეიძლება რომ დაიცვას და 300-400 ხმით სადღაც რაღაცა გამიყალბეს, რაღაცას მაიმუნობენ, რაღაც ილუზიებში არიან. აქ კიდე შეიძლება რაღაც უმორალობის შემთხვევაში რაღაცასთან დააკავშირო და ეს რაღაცები იყო. ქართული ოცნებისთვის 60%-იან რეიტინგით.
Sad midi, umoralobis shemtkhovashi laparako, martla ro ikadro. Sad midi khar, ramdeni 10000 khmak chirdeba ro ragatsa kide shetsvalo. Rashik chirdeba, garda imisa ro zian saqenem. Amito ikho imdres Facebook status movuzode qolasba, ar gaeriot khalkho. Vigatsam ar saarchevnot ragatsa agitatoris khelpasiroa gasatsemi, ragatsa ragatsas ro kharjavs ik, ragatsa adgilobri billboardze ro ikts, es puli ragatsis ar gadadus vigatsam guli guskdeboda magaze, martla vigats ar sheiqonun am saarchevnot stunebit ragats shestomashi, imdes laparagobe martla vigatsa chveni anu arepikros ro modi ekha vigatsas pasport gam, es ar gaake statusebis statusetsere ganxadebas ganxadebas vakedeba, akhlas igives moudzo, vinme mes ar ipikrot ჩვენ აქტივს მიმართავთ პირველ რიგში არანაირ არ გაეკაროთ არანა პირადობის მოწმობა ხელში რომ მოგაწოდონ იმას არ მოგიდოთხები ისე უბრალოდ რომ მოგაწოდოს ვიღაცამ არ გადაიღონ ეს უნდათ მაგათ არ იფიქროთ ვიღაცამ პირდაპირ გეუბნებით ჩვენ აქტივს მიმართავთ რომ ხელი და ხელში რა რატო რაღაცა საარჩევნო მოსყიდვაზეა ლაპარაკი ხელი და ხელში არ გამოვარდოთ უბრალოდ დახედე ჩვენს პირადობას და ვიღაცამ პროვოკაციაზე მოდის ჩათვალეს თურმე თვითონ რაღაცა შვებიან და იმ დღეს ჟურნალისტებსაც ვეუბნებოდი კითხვის საპასუხოთ აღარ მაქვს რუსთავ ერმადამისო მე მგონი შეკითხვა 10000-ობით ნაც უნდა ენდო რომ ის არ ჩაგიწერს არ მოყვება რაღაცა ფაქტს არ დადებს ამის შესახებ ვიღაცას დაუწერია ესენი ნახეო ჩვენ ყვებიანო ჩვენები რომ მოსყიდას ნაცი რომ მოყვება რაღაცას ის დააყენებს ახლა შეიძლება 10000 კაცსაც თქვენინოს მართლა რომ ვიღაცას ჩემ მოსყიდვას ცდილობდა და მე ვიცედი ვაჭკაცი ვარ რომ ვერ მომისყიდეს რას მოყვება კი არა მткиცებულებს ვერ დადებენ მსგავსი დავალება კი არა სურვილი არ გამოუთქვას არავის ჩვენთან და შესაბამისად ეხლა რა თემებზე ლაპარაკობენ თვითონ რასაც მაიმუნობენ ასობით ადამიანში იმას გვაბრალებენ ჩვენ 10000-ობით ადამიანს ეს მოყოლილი ხომ იწერება ანგარიშებში კი იწერება მაგრამ მცხოვლები ამას ისე ეხლა მოვიყვან მაშინ მოვიყვან მაშინ მე 10000-ობით ადამიანს რომელიც ითხვის ესე უბრალოდ ითხვის რომ კი ნაცი მთავაზობდა რაღაც იმას მткиცებულება ჭირდება ეს რთულია 10-20 ადამიანს და 100-200 რო დაელაპარაკებ. 10000-ობით ადამიანს შეიძლება როგორ უნდა დაავადო? მაგრამ ეს 20000, ბოდიში გიორგი, 20000 დაახლოებით, აი ყველაზე მაქსიმუმ მომსვლელების რაოდენობა 2 მილიონზეც რო ავიდეს, 2 მილიონზე წარმოიდგინეთ 1% არის 20000. ანუ 1%-ის გულისთვის, 1%-ისთვის უნდა ენდო 20000 ნაც რო პირადობა გამოვარდა ფული გადაუხადონ შე სიგიჟია სრული წარმოუდგენლობა ან შედეგზე გავლენას ვერ მოახდენს შედეგზე არაფერს არ მიშნავს ხო 20000 კაცს ენდობი შენ ნაცმოძრაობის წარმომადგენელს 20000 კაცს რო ისინი ამას არ გადაიღებენ არ ჩაწერენ ან საუბარს ან იმას და ეხა შეიძლება დადგნენ თვითონ ჩაწერონ რაღაცა და ისქნან მაგრამ გამორიცხულე იქ ხო სიმართლე არ იმალება ჩაწერილი და ფეიკიც ხო ბოლოს მსღავდება მაგრამ ანგარიშებში მაგდან სწორად აღნიშნა ხდება ეს საკითხები პლუს ვრცელდება განცხადებები მათ შორის ნახეთ ალბათ ევროკავშირის წევრი ქვეყნის 13 მინისტრის განცხადება ხო ეს სერიოზული სკანდალი შეიძლება აღმოჩნდეს იცით თქვენ რატომ შეიძლება ის რატომ და ვერ დღეს ვედებდი თელი დღეს ფოთაშორის ვიდრე ჩვენ აქციაზე საორგანიზო საკითხები ვიყავი მე პირადად ძალიან დაკავებული მაგრამ ერთი უცნაური ამბავი არ ვიცი ზუსტად მაგრამ წინასწარ გეტყვით რაც ამ ეტაპზე ვიცი არსად არიძებნება, არსად არიძებნება ამ 13 ქვეყნის თუ ელჩის განცხადება. არსად არიძებნება. რომელიღაცა სააგენტოა, ვარკვევთ ეხა პირველი სად დაიდო, რომელიღაცა სააგენტოა, რაც ჩვენ ვიცით, პირველ წყარო ამ განცხადების. ვინ მიაწოდა რა განცხადება მე? რა მოხდა? არ ევროკავშირის საიტი არ არის. არც ერთი საელჩოს, საელჩოებს, ორ საელჩოს თუ არ ხდები საფრანგის და გერმანიის საელჩოებს საქართველოში იქაუს არც აგარეოს არავის არც რომელიმე დეპარტამენტ არა აქვს მსგავსი განა IPN-ის ლინკი უდევს ორ საელჩოს ამ 13-დან მე რაც ვიცი რაც მოვიძიე დღეს არანაირი წყარო ამის არ არსებობს რა ხდება არ ვიცი მოდი გავარკვიოთ ერთად მაგრამ ეს არის მოკლედრო შატო მოხდა ეს უცნაურობა ორი სამი დღეა დარჩენილი ამას ვინ მოასწრებს მაგის გამოძებას და მოდი ეს განცხადება მაშინ ის განცხადებები განვიხილოთ რომელიც საჯაროდ გაკეთდა ამ ავტორებიც არის მათ შორის ბორელი რომლებიც აკრიტიკებენ ქართულ ოცნებას ევროკავშირის ელჩი პირდაპირ ღია აკრიტიკებენ კი არა თავდასხმა იყო ბოლოს კაცს ღია აკრიტიკებს ოცნებას მათ შორის პლაკატების თემიდან დაწყებული ბევრი სხვა საკითხით დამთავრებული მე რისი კითხვა მინდა 27 ოქტომბრის შემდეგ ეს ურთიერთობები როგორ უნდა დალაგდეს ნახეთ რა დაალაგებს ორი ფაქტორია მთავარი რის გამოც ეს ურთიერთობები დალაგდება. ორი ფაქტორია. დღეს ხო არ ამბობთ, ალბათ ყველაფერი კარგად არის. თავს ვერ მოვიტყუებთ, ვერც ამომრჩევოს და ვერც ჩვენს საზოგადოებას ვერ მოვატყუებთ.
ქართული საზოგადოება ამ გამოცდილების ფონზე კიდევ უფრო ბრძენი გახდა. იმიტომ რომ იმ ხელა გამოცდილება მიიღო ამ წლების განმავლობაში, რომ დღეს სიმართლის გატანა გაცილებით ადვილი გახდა საბედნიეროდ, ვიდრე 5-6 წლის წინ ჩვენ ეს სიმართლე გველაპარაკა შეიძლება თავზე ჩამოგხობოდა ქვეყანა. Და ეხლა ყოფილიყავით ღმერთმა დაგვიფაროს და გაძლება მიცეს და მშვიდობა უკრაინას, უკრაინაზე უარეს მდგომარეობაში. Ის დიდი ქვეყანა მაინც არ კიდე რაღაცას იმას თუ გაძლება ქვია შედარებითია ყველაფერი ამ ქვეყანაზე და რაღაცას უძლებს ხო შეიძლება თქვა ვაიმ გაძლებას, მაგრამ ჩვენ რა დღეში აღმოჩნდებოდით და ბატონმა ბიძინამ ორი დღისინადენ ინტერვიუში რაღაცები ბოლომდე კიდე არ თქმულა, მაგრამ რაღაცები თავის პარტიზანულ მიმართულებას და რაღაცები თქვა და საზოგადოებამ კარგად გაიკვეს ყველაფერი. მოკლედ და მაინც ვცდილობთ რომ ჩვენ წითელ ხაზებს არც კი მივუახლოვდეთ. ღმერთმა არ დაგვაჭიროს წითელ ხაზებთან გადაკვეთაზე არ ლაპარაკო. მიახლოვებ. მაგრამ მეორე მხრივ აქ არის როგორი საკითხები, იცით? არ მინდა თქვენს კითხვას გავწდე. ა, უცხოების დალაგებას, ხო, ორ საკითხზე, სხვა საკითხზე დავიწყე ფიქრი და მინდა დაბრუნებოდი არ წასულიყავი შორს. მოკლედ, ორი რაღაცა დაალაგებს. ერთი ის რომ როცა მყარად გამარჯვებ, ამიტომ გვინდა მყარი გამარჯვება საკონსტიტუციო უმრავლესობა, წეღანდელი კითხვის პასუხი წერი. როცა მყარად გამარჯვებ, უკვე პოსტფაქტუმ შემდეგ, ამის შემდეგ შენ გელაპარაკებიან, შენ გაღიარებენ და შენ ხარ აქტორი და შენ ქართველი ხალხის მიერ არჩეული ხელისუფალი ხდები უფრო ანგარიშგასაწევი ამ ყველაფრის ფონზე. მე ვფიქრობე რომ თუ მთელი აი ეს რაღაცა კამპანია ვაწარმოეთ ამ ხალხის წინააღმდეგ და ქართველი ხალხი მაინც ამ ხალხს უდგას გვერდით, რამდენად მართლები არიან, რამდენად სწორად გააანალიზეს, მაგრამ როგორია ბიჭო, 100,000-ობით შემთხვევა რომ გაქვს, ხდება, ადამიანები მართლა ცოდოები არიან. ვიღაცებს ეუბნებიან, რომ რა გარედან შიგნიდან რუსული, ესე ზომბები ვითი მეორები რუსული. ცოდო ადამიანები, წარმოიდგინეთ, რომ ბიჭო ეუბნება აგერ გარედან ამ ხელა თანამდებობის პირები, ბიუროკრატები, ამ ხელ ეუბნებიან, რომ ეს ხელისუფლება ანტი ის არ კი ხედავს, რომ კი დემოკრატები არიან, დემოკრატიულად უძღვებიან ქვეყანას. ნახევარი სოფლიო ელაპარაკება, რომ რაღაცა ცოტა სხვანაირად არის. როგორი ახლა მე ერთი მოქალაქე ზივარ სახში უყურებ ამათ, აგერ ევროკავშირის ელჩი გამოდის და რაღაცა ის ამაზრზენია თუ რა სიტყვა გამოიყენა და მე ბიჭო ის კაცი კი იბნევა და ის ხალი კი იბნევა, ვინც ამას უსმენს, რომ როგორ ამაზრზენი ის არის სააკაშვილის, რო სააკაშვილის გამოშვებას რო თხოვთ იუსტიციის მინისტრს 27 ქვეყანა, ის არ არის ამაზრზენი. ეს ამაზრზენია, დაიბნა ეს ხალხი, მაგრამ ბოლოს ამ დაბნეულობის შემდეგ უკვე უდიდესი უმრავლესობა ამ ქვეყანაში ჩამოყალიბდა, რომ მოდი მე სიმართლეს სხვანაირად დღეს ის ხალხის არ ექნებოდა, სხვანაირად ამ ხელა რეიტინგიც არ გვექნებოდა, 60%-იან რეიტინგზეა ლაპარაკის უბრალო ამბავი, ხო რა. მეორე ვადით ხელისუფლებები, რომლებიც ასე აჟიტირებით აირჩიეს ევროპულმა ქვეყნებმა და მისმა საზოგადოებებმა, მეორე ვადით უკვე იმ ხელა ცოტას განისტიან ხოლმე 30-35%-იან რეიტინგს ლივსერენ და შემდეგ კოალიციით მოდიან ხოლმე ხელისუფლებაში. შენ აგერ მეოთხედ ხელისუფლებაში დარჩენას ლამობ და ამორჩევას კიდე თხოვ იმას, რომ ხარი დამიჭირეთ, რომ მე შენ გემსახურო და ეს დაგიჯერეს. ამორჩევა, ცოტა რთული ამბავი არ არის, ესეთ მარტივი ამბავი, ხო? და მარტივი ამბავი არ არის იმდენად, რამდენადაც რამხელა შემოდა ვის ეჭიდავები, რამხელა ძალებთან გაქვს, რა უზრუნველყეს. იქით ამხელა ქვეყნების განცხადებები, აქეთ ევროკავშირის ელჩის განცხადება, რაღაც ხდება, ხო? და რა ხდება? რატო არ ხდებოდა ეს მასიური შემოტევები, ვიდრე ომი და დროში ემთხვე, უბრალოდ დაემთხვა ომი რომ დაიწყო, უბრალოდ დაემთხვა ის რომ ჩვენ რაღაცები ხანდახან მეც კი აღარ გვახსოვს ხოლმე. ეს ადამიანის ტვინის ამბავი ყველაფერს ერთ წამში ხوار გაიაზრებ. მაგალითად ძალიან ხშირად მე თვითონაც არ მახსენდება ხოლმე რომ მე რო დაფიქრები ადამიანი მიხვდები რომ რატომ გამოუშვეს, გამოაგდეს უკაცრავად იმ კონკრეტულ ადამიანთან და საპატრიციო ადამიანთან პირდაპირ ამ სიტუაციაში, რატომ გამოაგდეს ჩვენ ელჩი უკრაინიდან. გითხრეს მაშინ. მე რო არა ვინ მოგთხოვა სანქციები? სანქციები არ დააწესეს და მებრძოლები არ გამოუშვეს უკრაინაში. გითხრეს და ხალხი წერდა მსხვენია რომ ჩვენი მომხრეები წერდნენ ვიღაცაები რომ ეს მართლა რა უბედურება. ვერ გაერკვა ხალხი რაში იყო საქმე, როცა მიდიოდა აი გმირია ზელენსკი და აი ხა უნდა დაავდგეთ ყველა და რაღაცები და ამ დროს ქართულმა უცნობმა თქვა რომ ასე არ არის. ჩემი თავი შემოევლოს. საქართველოს პოზიცია იყო უკრაინას ყველანაირად დავეხმარებით, ომში არ ჩავერთებით, სანქციებს არ დავაწყებით. იმიტომ რომ ერთი ფიზიკურად უნდა გადავრჩეთ და მეორე ეკონომიკურად უნდა გავრჩეთ. ჩემი ხალხი შიმშილის არ უნდა გავწიო.
და ქვეყანა ჩამოქცევისთვის არ უნდა გავწერო ორჯერ უბედური და უარი სიტუაცია რო იქნებოდა ვიდრე პანდემიის დროს. წარმოიდგინეთ პანდემიის დროს რა დაგვიმართა. ყველა ეკონომიკური დათვი ორჯერ უარის უნდა დაგვიმართოთ და რუსეთისთვის სანქციები რო დაგვეწესებინა და მივაყენებდით რაზიას ყველაზე მაქსიმუმ 0.3%-იან ზიანს. რაც იყო წკენა და ამ წკენაში აქეთ უნდა განადგურებულიყავდა. ეს უნდა დათეთყობა ვიღაცებს და ეს იყო ოფიციალური, ხო არ გვახსენდება სხვა რამე ოფიციალური მიზეზი, გიორგი, მაგ და რამე გახსენდება? ოფიციალური მიზეზი ბოდიშ დავამთავრე პანწიადებას იყო არ გაშვება მებრძოლი მოხალისეების და სანქციები. მეორე სანქციები სად იყო და ახლა დაგვიწერეს მეოთხე რეზოლუციაში, დაბრუნდა ეს ამბავი. უკვე გაჭირდათ გითხრას დაუწესეთ სანქციები და იმ დღეს თქვენმა კოლეგამ შოქში ვიყავ ემოციისგან. თქვენი კოლეგა მეუბნება, ტევე პირველი ჟურნალისტი და ამაყი სახით მიყურებდა, თან ეგონა კაი რაღაცა თქვა. იმათმა ისიც გვითხრეს მეთქი, რუსულიო კანონი, უზახს ეს რუსული კანონი გამჭვირვალობას, სხვათაშორის სტრასბურგმა რაკნა ეხა ხო? სტრასბურგმა რუსეთის კანონზე, რომელიც ამ სფეროზეა, ამ სფეროშია ფრანგული კანონი, კანადური კანონი, ებრაელების კანონი, ისრაელის, ამ სფეროზეა ამერიკული კანონი. და რაც კი რაღაცა მიძგავსების ის უნდა და რაც არც ერთი არ არის ჩვენ კანონმდებლობაში ის დაიწუნა მხოლოდ. ოღონდ არ არის ჩვენთან საერთოდ. 6 პუნქტი, რომელიც არც ერთი არ არის კანონმდებლობაში. საერთოდ არ არის. საერთოდ არ არის. საერთოდ არ არის. საერთოდ არ არის. იმას დაუბრუნდები და ერთ წამში. და რაში იყო საქმე? რა მითხრა თქვენმა კოლეგამ? გაოგნებისგან არ ვიცოდი რა მეთქვა. LGBT კანონზე, LGBT კანონთან დაკავშირებითაც გითხრეს მეთქი. და არ გავიწვევ თქო, ეს პრინციპულად თქვი და ამაყი ვიყავ თქო, მეგონა რაღაცა მაგარი ვთქვი და მარტო მაგარი ვთქვი. დიახ, არ გავიწვევ და უცებ მეუბნება, ამიტომაც გეუბნებიანო, რომ ვერასდროს გახდებით ევროკავშირის წევრიო. ანუ ჩვენ თუ პროპაგანდა არ დაუშვით და ბავშვებს, მოსწავლეებს არ დაუწყეთ, რომ ეს რა მაგარი რაღაცაა, უფლების დაცვაზე არ არის საუბარი, არავის არ ვეხებით, არავის საწოლში და ოჯახებში არ ვარდებით, კაცო. რაც უნდა ვისაც უნდა რაც უნდა ისკნა. და არაზო პირიქით ვიცავთ მართულებებს ყველაზე მაგრად, ყველაზე მაგრად. და ამ დროს თუ ეს რა მაგარი ცხოვრები ცხოვრობს ესო, რომ მისთხოვდა ერთი კაცი მეორე კაცსო და მე რიჭკუას რომ არიგებს ასეთი ხალხი გარედან, ეს რა კარგიაო თუ არ ვიძახე თურმე. ამ ტევე პირველი ჟურნალისტა ნას ტელევიზიის ჟურნალისტის აზრით, მაგიტომ გვეუბნებიან ზუსტად, რომ ევროკავშირის წევრი ვერასდროს ვერ გავხდებოდა. მაგრამ ის თემას დაუბრუნდა. საინტერესო საუბრება წარმოუდგენელი ამბავი. ეს გამახვილა ყურადღება მოწოდებებს. ჩვენ გვახსოვს ღია მოწოდებები უკრაინის ხელისუფლების მაღალჩინოსნებისგან, დეპუტატებისგან და ასე შემდეგ. ბიძინა ივანიშვილმა მაგდასთან ინტერვიუში თქვა ის ამბავი, რომელიც ეხებოდა უშუალოდ ირაკლი ღარიბაშვილს, სადაც ის იყო ერთ-ერთი მთავარი მოქმედი გმირი. მე მაინც უნდა დაგისვათ ეს კითხვა. ვინ იყო ეს ადამიანი? დიპლომატი? უნდა გითხრათ? ანუ თქვენ როგორ მიგაჩნიათ ახლა რომ ბატონმა ბიძინა მაგდასთან ინტერვიუს დროს თავი შეიკავა ამ ადამიანის დასახელებისგან და მე უნდა ვთქვა რომ არა ეს იყო რანგი ქონდა ამ ადამიანს? ეს იყო ოფიციალური პირი. ასე გამოდეური ინტეგრაციის არა ვიღაცა ნამდვილად, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ წეგანდას გავიმეორებ იგივე პასუხად უკაცრავად. წითელ ხაზებს არც კი მივუახლოვდეთ და ღმერთმა დაგვიფაროს ამისი საჭიროებისგან. აი, რაც ახება ევროინტეგრაციის პერსპექტივა დღეს, როდესაც ევროკავშირის ელჩი ამბობს, რომ უდაბლეს ნიშნულზე გაჩერებულია პრაქტიკულად ეს ურთიერთობა ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში და მას იმედი აქვს, რომ გაგრძელდება, ან პირდაპირ იმედი აქვს, რომ ხელისუფლება შეიცვლება. როდესაც ეს არ მოხდება, ერთი მყარი საკონსტიტუციო უმრავლესობა და პლუს ომის დასრულება უკრაინაში, რაზია დამოკიდებულების შეცვლა. იმიტომ იყო დაუბრუნდი კითხვას და მაინც არ დაუბრუნდი წესიერად ბოლომდე. ნახეთ, რაზია დამოკიდებული ამ პროცესის არის გამარჯვება და მეორე ინტერესის დაკარგვა. საქართველოს მიმართ უნდა დაკარგონ ცუდი ინტერესი. ცუდი ეს შეიძლება იყოს მხოლოდ საქართველოს. სხვისთვის შეიძლება კარგი ინტერესი. ჩვენ იცით რა არის? ასე მიამიტური დამოკიდებულება გამჭვირვალობის კანონის დროს. მეგობარი რომ გეუბნება, რა მეგობარი რომ გეუბნება? პოლიტიკაში ასე მეგობრობა გულწრფელი სიყვარულზე და სათნოებაზე და ემოციების გაზიარებაზე და რაღაცების დაფუძნებული არა, სადღერძელო ხო არ არის ხალხო? რეებს ლაპარაკობდნენ, სად ჩადიოდნენ, რა სატყუებდნენ, რა დონის ემოციებზე რამ დაბიობთ, თამაშობდნენ. მეგობარი რომ გეუბნება, ასე უნდა ქნა და ის ხომ შენიანია და ამდენ კარგ საქმეს აკეთებს. მეგობარი კი არა, არსებობს სახელმწიფოები, არსებობს სახელმწიფო ინტერესები. და შეიძლება სხვა სახელმწიფოებისთვის და სხვა გავლენიან ჯგუფებისთვის დღეს სოფლიოში ყველაზე გავლენიან ჯგუფებისთვის და ჯგუფთა გაერთიანებისთვის
absolutat legitimuri interesi igos, ikit khare so iqo chven, ratom ekha chaertos es patara kveqana datskhoskats. Ra problema, sheloba vijdelot, tavis mkhridan sheloba martlebits iqnen da daasustos es okupanti kveqana. Kveqana romelis agar Ukrainashi sheijra ik, visi ra iqo rogor amozada ra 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 iqo meore sakitkhia, ase vijdelobdes sheloba vigatsa da sakartvelo mats rom sheutios. Am ochteva. Magram, Andros, Sakartvelos rada emarteba. Vigatsa gonda epikros da es vigatsa. Veri iknebas kho, is arari valdebuli, shenze ipikros da ushvat kho. Imdenat, ramdenatats shen unda ipikros sakutatavs, sakuran mokhalakhebze. Visi sitsotskhlit vaqrob. Visi sitsotskhlit manipulireb. Vis agijeb. Anu, me ai gulzrpelat, ekha zalyan tsuda cheleba daatrialon tsinastarva ambop amas. Magram mains atkmeli es, rom Adamiani, რომელიც დღეს ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, ძალიან ძიმე ფსიქოლოგიური სტრესის თუ გავლენის ქვეშ არის, ნაცმოძრაობის ამომრჩეველი, რომელიც თან ნაცს უჭერს ხარს და თან რეალურად არცა გათვითცნობიერებული უჭერს იმ პოლიტიკურ ჯგუფს ხარს, რომელიც გარედან დავალებებს ასრულებს ერთი და მეორე სულ ბოდიში ყველასთან ფეხებზე კიდია იმ ადამიანის სიცოცხლე რომელიც მას ხარს უჭერს ხარს უჭერს რა მნიშვნელობა აქვს ქართველი საქართველოს მოქალაქის სიცოცხლე ხო არ უნდა ეკიდოს ფეხებზე არ არის მაგრამ ბოდიში გიხდით ამ ტენდა და უნდა მორჩები და მე კითხვაც მინდა მოვასწრო გიპასხებთ სხვა კითხვაზე ანუ ადამიანი რომელიც მას უჭერს ხარს ის შეიძლება ცოცხალი არ იყოს მისი მოწონებული პოლიტიკური ძალა ხელისუფლებაში იყოს. შეიძლება ფიზიკურად გარდაცვლილი იყოს. მკვდარი იყოს შეიძლება. იმიტომ რომ მოხდებოდა ტყვია. მოხდებოდა რუსის ტყვია. ამ შემთხვევაში შემოჭრილი აი ესენი რომ შევარდებოდნენ არც კი შეფუთავენ მაგდა. არც კი ისე არიან გაგიჟებულები რომ დავალება შეუსხნონ თავის პატრონებს ისე არიან გადამწარებულები ამ თემაზე რომ არც კი შეფუთავენ პიარულადაც აი ხა რაღაც აი ეს აი დაგვარტყეს დაიძრენ რაღაცები და აღარ შეფუთავენ. სხვა დროს რაღაცებს ფუთავდნენ. იმდენად სწრაფი დავალება აქვს შესაძლებელი, ეხარ ბოლოს და გარე ძალების, რომ საქართველოსში ჩამოშორდეს ქართული ეცნობა ხელისუფლებას არ იწებენ ნომს. ესენი არიან გადამგდებები ვიღაცების თვალში. ქართული ეცნობა გარდა უყურებს რაღაცა, გადაგვებდეს კაცო, კი ყველაფერში მოყვებიან, გვეთანამშრომლებიან, რეფორმებსაც ატარებენ, უფლებებსაც იცავენ, ეკონომიკას განავითარებს, ყველაფერი აქვთ ევროპული, მაგრამ გადამგდებები არიან ესენი, ომი არ დაიწყეს. აგი რამდენი ხანი ვედეგვერ და არ დაიწყეს ომი. ანუ არჩევანი, აი ასე მსჯელობს ვიღაცა და ის ვიღაცა რაღაცა ლოგიკა არის. Mara, șeni cartueli mocalacero, gamodis, agijev, sam haus. Da, eu bine, mara, medamicirem, hari, mevar, ce-și merte Europa. Ki, gaupati, urebdi, claudi, ciheși, amazgi, șebodi, ragat, sașine, gmarte, mara, agaruiza. Guaramia, melie, camoi, cum ne nese, rusul, bule, finanste, mere, ragat, soi, ce mi-i sani, urmuz, da, tiata, se, da, tiata, se, zuireb, memcui, dreobici. Rusetis federal, ez ar ari problema, sa e tot. Am legendas gajereps, ik chaihdis, mi ușuers ruseps, ez araperi, ez argia, ez sakaștani tatrovi, ca ucui colani, ez problema ar ari. Turme. Imați agarul la pare, copatare, si ziceți, aveți gajere, va copi, sa e tu relaxa, ratings. Da, ez ar ari, turme, problema, dar mevar Europa, leubne, bata, ez cartul jos neva, viza liberalizația, ez cotabe, democratia, da, mi-e suplebebi, economic uriganitar, bata, soplu, sa volto pondiru, leubne, bata, sa cartul jos mocalake. Gheorghi, Magda, Petre, Pavle, Leoni, Taco, Tico, Nino, Vigacebi, Rok Argati, Schoreben, Cioni, Megobrebi, Tanamo Kalakebi, Adamianebi, Romeza, Cario Darvicino, Toal Targuina, Schoreben, Zganov, Cario, Esrom, Ischoreben, Mimus Gavsebula, Orieta, Zozdacels, Ukoe, Ise, Rogor, Schoreben, Sașualu, Statistul Europei, Mokalake, Es, Rai Europei, Es, Aris Rusi. Ai, am logica să ajungem, da. Martla, ai, culțrapelat, te dibodiși, ne bismen, am avut celălalt, magram, culțrapelat, futanac znob. Asta e, da, domnule, este psihologiuri, stresis, coeșcaut, da, meure momente, ia, ghide. Eha, Martla și Nivar Gauzia, notis, reacuia, neutralul și sacatul ăsta, bozion, da, gava sa martla, tocola, magram. Ce meure, pascuz gimbloba, schona, da, picrde. N-ați mutat roba suhasul, ce, trebuie să am misromele medana, o să am nișo lobac. Хоно тапи разе изиаре пасхозгелобас. Ай мхавс уна даусва, чеки тхва. Изиаре пасхозгелобас, им колелобазе, им гаупатурозе. Оми ром даицება, მე რო ზუსტად ვიცი დარწმუნებული ვარ, შენ ვერ დარწმუნდი დღემდე. ერთი უბრალოდ ჩეულებრი მოქალაქე, ვერ დარწმუნდე სააკაშვილ გვარამია, კარგი გგონია. Изиаре пасхозгелобас, რაც მოხდება? Ам ხუთიანს ხაზავ. Изиаре იმ пасхозгелобас, რაც მოხდება, მე და დანარჩენები კიდე, აი ჩვენ, აი ნაცები არ ვართ.
და შევკრავთ კოალიცია. ვისთან კრავ კოალიციას? Ai vina, vista într-o coaliție, rola pară. Ar ce mani, holodom să nu știu dacă și ori, are sua alternativă, ar arse, nu se rtiți o timpă, dacă se mi-a să strună. Ar ce mani, om să dăm și doba și ori. Ghirsebas, tradițieps, cartul hasiaț, cartul istoriaț, țarsus, momavals, ai am cartul tradițiu, dar mă chide buleba sa, da, imas și ori, rom, că miria, tu mă dresați cu acția. Kmiria tu nu mama mi-a spus, uite, da, ce ești? Asta e tia da mi-a spus. Romel, poliția, tot schlat, dați vas moi indomis. Dar mama asta de da, tu patru, ce? Și în hară, ta s-a ținut da mi-a. Asta e. Ai am da mo ki de bulebas. Vei rea zdros verga, are scartul. Ce nu e gobrebu? Talian did me, ce nu am orice os mi-a tot. Talian did din ameșeu zelit. Tid zalem zgavut, ce ți-n am de gobă, i se rom, ți tel hazev sa-ți chiar mi-u ahlotit. Da, bogit o deb, titoul cu engas. Simartlis Soharis, Samshovlov Soharis, da, dekit, odzdeekuši, kudzek acigamo videt, da, čveni Samshovlov Soharis, vizurno, čveni Šeliba, patar patar, šetno me bits kondes, kadat sno me bits iho, sadgas, da, art korupcija Šeliba, bolom de ariko, samofli, tumca, zalijan šemcirebuli, da, same uršik mi daru, še videt, hval, ukete sa ti tchorev, si to uli mokala, ki imitoru, a misi, sapudzuelim, soplio bagma da sa valutu pondba da inaha, da arav hole, čuen da pire bak erar, sez, da inaha, ager aris, sa eto da arav čuen eben opozicijur medija še amaz, ho? Ukete sa ti tchorev, skartueli, hval, da ikneba tavis tautan martali da amahi, rom ar datmo tavisi, ar carsuli, da ar zgirse uli momovali, da tavisi švilebi, ar gacira, ar zomisvis, ar suli eriga nadgurebisvis, tavisi eklesi, zrcmenis, kverdi dadga, da იცხოვრა თავისუფალ საქართველოში და ეს არის მომავლის საქართველო. ერთიანში რაც მტერი კი არ არის აფხაზი და ოსი. თანაცხოვრებას ვახერხებთ ჩვენ თანამოქალაქეებთან ისე რომ მოვუბოდიშებთ კიდევაც ერთმანეთს სეპარატის და მკვლელს და ოკუპანტს კი არა ერთმანეთს ქართველები ოსები აფხაზები მიუტევთ ჩავეხუტებით შევრიგდებით და ერთიან ძალიან მაგარ საქართველოში ვიცხოვრთ. ეს არის ჩვენი ოცნება, ეს არის ჩემი ქვეყნის ქართული ოცნება, რომელიც აუცილებლად დასრულდება და ეს უნდა უსუროთ, ხოლოდ კი არა, ეს უნდა უზრუნველყოთ ყველამ ჩვენ ერთად და ეს არის ყველა ქართველის მორალური ვალდებულებაც კი. მადლობა, დიდი მადლობა მამუკა მდინარაძეს, რომ იყო ჩვენთან. არჩევნებამდე სულ ორი დღე არის დარჩენილი და ნამდვილად გასათვალისწინებელი, რომ ეს პასუხისმგებლობა აკისრია ყველა მოქალაქეს. სანამ დავასრულებთ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის დასრულებისთანავე იმედის ეთერში გაგრძელდება ამერიკელი ანალიტიკოსის ლაშა კასრაძის ინტერვიუების სერია. დღეს ლაშა სტუმარია. Ძალიან ცნობილი ფიგურა, ის გახლავთ შეერთებული შტატების ბოლო ელჩი საბჭოთა კავშირში, ცივი ომის პოლიტიკის დასრულების ერთ-ერთი თანაავტორი ჯეკ მეტლოკი, ასე რომ არ გამოტოვოთ ეს ინტერვიუ. მადლობა, რომ გვიყურებთ, ვბრუნდებით ხვალ 23 საათს. ნახვამდის.